ისა გადაცემა ყველაზე ჭკვიანია მე ნინო ხოშტარია მოგესალმებით 2006 წლის თამაშების მონაწილეებსა და ტელემაყურებლებს. Am intelectualul show-ში მოსახვედრად ბავშვებმა საკმაოდ რთული შესარჩევი ტური გაიარეს, მათგან 154 საუკეთესო ჩვენი გადაცემის მონაწილე გახდა. 12 გადაცემის შემდეგ გამოვლინდება 12 გამარჯვებული, რომელიც ერთმანეთს ფინალში შეეჯიბრება 2006 წლის ყველაზე ჭკვიანი ბავშვის ტიტულის მოსაპოვებლად. ახლა კი გავიცნოთ დღევანდელი შოუს კონკურსანტები. ესენი არიან: ეკა ბუჩუკური. მე ვარ ეკა ბუჩუკური, ვარ 11 წლის, სწავლობ ქალაქ თელავის პირველ საჯარო სკოლაში. მიყვარს ცეკვა და მუსიკა. მადლობთ ეკა. დავით ალექსიძე. მე ვარ დავით ალექსიძე, სწავლობ ახალ სკოლაში. მიყვარს ფეხბურთის, ჩოგბურთის, კომპიუტერის თამაში და ასევე თხილამურებზე სრია. მადლობთ დავით. მარი ნიკოლაიშვილი. მე ვარ მარი ნიკოლაიშვილი, ვარ 12 წლის, სწავლობ ქალაქ თბილისის H17 საშუალო სკოლაში. მიყვარს ჩოგბურთისა და კომპიუტერის თამაში. მადლობთ მარი. გიორგი გიგლემიანი. მე ვარ გიორგი გიგლემიანი, 12 წლის, სწავლობ თბილისის 52 საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ფეხბურთი და კომპიუტერული თამაშები. მადლობთ გიორგი. მარიამ ცხადაძე. მე ვარ მარიამ ცხადაძე, 12 წლის, სწავლობ ქალაქ თბილისის 155 საშუალო სკოლაში. ჩემი ჰობია კითხვა და ხატვა. მადლობთ მარიამ. დათო მოდებაძე. მე ვარ დავით მოდებაძე, ვარ 12 წლის, სწავლობ ქართულ ამერიკულ უმაღლეს სკოლაში. ჩემი ჰობია წიგნების კითხვა. მადლობთ დავით. ქეთი მამრიკიშვილი. მე ვარ ქეთი მამრიკიშვილი, 12 წლის, სწავლობ ქალაქ თბილისის 199 საშუალო სკოლაში. ჩემი ჰობია ხატვა და წიგნების კითხვა. მადლობთ ქეთი. მიშიკო მესხია. მე ვარ მიშიკო მესხია, ვარ 12 წლის, სწავლობ მეხუთე საშუალო სკოლაში. ჩემი ჰობია ცურვა და ფეხბურთის თამაში. მადლობთ მიშიკო. საბა ცერცვაძე. მე ვარ საბა ცერცვაძე, 11 წლის, სწავლობ თბილისის 173 საშუალო სკოლაში. ჩემი ჰობია ცურვა და ფეხბურთი. მადლობთ საბა. ლევან ჭუმბურიძე. მე ვარ ლევან ჭუმბურიძე, 11 წლის, სწავლობ 173 საშუალო სკოლაში. ჩემი ჰობია ცურვა. მადლობთ ლევან. ნათია ხითარიშვილი. მე ვარ ნათია ხითარიშვილი, 11 წლის, სწავლობ 118 სკოლაში. ჩემი ჰობია მუსიკა და ცეკვა. მადლობთ ნათია. და თორნიკე მამალაძე. მე ვარ თორნიკე მამალაძე, 12 წლის, სწავლობ ხევის საჯარო სკოლაში. ჩემი ჰობია ფეხბურთი და კომპიუტერული თამაშები. მადლობთ თორნიკე, დიდი მადლობა ბავშვებო. ეს 12 ბავშვი შეეცდება გამოავლინოს თავისი ცოდნის მაქსიმუმი, მაგრამ მათგან მხოლოდ ერთი გახდება დღევანდელი თამაშის გამარჯვებული და მე-12 ფინალისტი. ბავშვებო, ახლა მიაგიხსნით ჩვენი თამაშის წესებს. ის სამი რაუნდისგან შედგება. პირველ რაუნდში თქვენ უნდა უპასუხოთ შეკითხვებს სხვადასხვა კატეგორიიდან. მე დაგისვამთ შეკითხვას 4 სავარაუდო პასუხი. თქვენ უნდა აირჩიოთ ერთი სწორი პასუხი. თითო კითხვაზე მოსაფიქრებლად გეძლევათ 5 წამი. თითოეულ სწორ პასუხს ამ რაუნდში მოაქვს 1 ქულა. თუ ჩემს მიერ დასმული 12 შეკითხვის შემდეგ ჩვენ არ გვეყოლება 6 ნახევარფინალისტი, მე ჩავატარებ დამატებით კონკურსის სტრაფეზე სიტყვების დაწყვილებაში. ყველაფერი გასაგებია? ყველანი მზადხართ? მაშინ დავიწყოთ პირველი რაუნდი. ქართულ მითოლოგიაში რომელია ტყის ღვთაება ბალნიანი ავსული მკერდზე ორი გამოშვერილი რქით? კვირია, ოროველა, ოჩოკოჩი თუ ლაშარელა? ქართულ მითოლოგიაში რომელია ტყის ღვთაება ბალნიანი ავსული მკერდზე ორი გამოშვერილი რქით? და ეს ავსულია ოჩოკოჩი. დარვა ბავშვმა იცოდა ამ შეკითხვაზე სწორი პასუხი. შემდეგი. რას ვიცნობთ ასტრონომიაში სახელწოდებებით? ორიონი, პატარა დათვი, ქნარი, ანდრომედა. კომეტებს, თანავარსკვლავედებს, გალაქტიკებს თუ მეტეორებს? რას ვიცნობთ ასტრონომიაში სახელწოდებებით? ორიონი, პატარა დათვი, ქნარი, ანდრომედა. სწორი პასუხია თანავარსკვლავედებს და 11-მა ბავშვმა იცოდა ამ შეკითხვაზე სწორი პასუხი. შემდეგი. ვინ მოხატა სიქსტეს კაპელის ჭერი ვატიკანში რომის პაპის იულიუს მეორის დავალებით? ლეონარდო და ვინჩი, მიქელანჯელო, ტიციანმა თუ რაფაელმა? ვინ მოხატა სიქსტეს კაპელის ჭერი ვატიკანში რომის პაპის იულიუს მეორის დავალებით? და რა თქმა უნდა, ეს იყო მიქელანჯელო. მხოლოდ 4-მა ბავშვმა უპასუხა ამ შეკითხვას სწორად. შემდეგი. მეცნიერების რომელ დარგში გაითქვა სახელი აკაკი შანიძემ? ქიმიაში, ენათმეცნიერებაში, მხატვრობაში თუ ფიზიკაში? მეცნიერების რომელ დარგში გაითქვა სახელი აკაკი შანიძემ?
სწორი პასუხია ენათმეცნიერება და ექვსმა ბავშმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას. შემდეგი. საქართველოში გავრცელებული ხეხილოვანი მცენარეების ამჯიშებიდან რომელია ქლიავის ჯიში? გულაბი, ალიბუხარი, თურაშაული თუ ცოლიკოური? საქართველოში გავრცელებული ხეხილოვანი მცენარეების ამჯიშებიდან რომელია ქლიავის ჯიში? და სწორი პასუხია ალიბუხარი. ცხრა ბავშმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას. შემდეგი. Რომელი კონტინენტის უმაღლესი მწვერვალია აკონკაგუა? აფრიკის, ჩრდილოეთ ამერიკის, სამხრეთ ამერიკის თუ ავსტრალიის? რომელი კონტინენტის უმაღლესი მწვერვალია აკონკაგუა? სწორი პასუხია სამხრეთ ამერიკის და მხოლოდ 4-მა ბავშმა უპასუხა ამ შეკითხვას სწორად. ბავშვებო, თქვენ უპასუხეთ 6 შეკითხვას. მოდით დავხედოთ რეიტინგს და ვნახოთ, ვინ ლიდერობს ამ დროისთვის. Da, ჯერჯერობით ლიდერობენ ეკა ბუჩუკური, დათო მოდებაძე, ქეთი მაგრიკიშვილი, საბა ცერცვაძე, ნევან ჭუმბურიძე, ნათია ხიტარიშვილი, დათო ორნიკე მამალაძე. ბელას თანაბარი 4-5 ქულა აქვს. ჩვენ სათამაშო კიდევ 6 შეკითხვა დაგვრჩა, განვაგრძობთ. Რა ერქვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ ფაკულტეტს, რომელიც 1918 წელს გაიხსნა? ფიზიკა მათემატიკის, სიბრძნის მეტყველების, ქიმია ბიოლოგიის თუ ბუნების მეტყველების? რა ერქვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ ფაკულტეტს, რომელიც 1918 წელს გაიხსნა? და ეს ფაკულტეტი იყო სიბრძნის მეტყველების. მხოლოდ 2-მა ბავშმა უპასუხა ამ შეკითხვას სწორად. შემდეგი. აქედან რომელია ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის არქიტექტურის ყველაზე გავრცელებული ტიპი? კორინთული, კუთხოვანკამარული, გოთიკური თუ ჯვარ-გუმბათოვანი? აქედან რომელია ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის არქიტექტურის ყველაზე გავრცელებული ტიპი? და სწორი პასუხია ჯვარ-გუმბათოვანი. და 12-ვე სწორად უპასუხეთ ამ შეკითხვას. ოჩა. შემდეგი. უხერხემლო ცხოველთა რომელ ტიპს ეკუთვნიან ლოკოკინები? ფეხსახსრიანებს, ნაწლავღრუიანებს, ღრუბლებს თუ მოლუსკებს? უხერხემლო ცხოველთა რომელ ტიპს ეკუთვნიან ლოკოკინები? ლოკოკინები განეკუთვნებიან მოლუსკებს. და 7-მა ბავშმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას. ეს იყო 9-ე შეკითხვა. მოდით კიდევ ერთხელ დავხედოთ რეიტინგს. და ახლა უკვე ლიდერობენ ეკა ბუჩუკური, ქეთი მამრიკიშვილი და ლევან ჭუმბურიძე. ჩვენ სათამაშო ბოლო 3 შეკითხვა დაგვრჩა. ყურადღებით დამშვიდით, ჩვენ განვაგრძობთ. ფილისტიმელებთან დამარცხებისას ისრაელთა რომელი ბიბლიური მეფე წამოეგო თავის მახლს და თავი მოიკლა? საული, დავითი, სოლომონი თუ აბესალომი? ფილისტიმელებთან დამარცხებისას ისრაელთა რომელი ბიბლიური მეფე წამოეგო თავის მახლს და თავი მოიკლა? და ეს მეფე იყო საული. 7-მა ბავშმა იცოდა ამ შეკითხვაზე სწორი პასუხი. შემდეგი. რომელ საერისთავოს განაგებდა ლიპარიტ ბაღვაში, რომელიც საქართველოს მეფეს ბაგრატ მეოთხეს ებრძოდა? არაგვის, ქსნის, კლდეკარის თუ სვანეთის? რომელ საერისთავოს განაგებდა ლიპარიტ ბაღვაში, რომელიც საქართველოს მეფეს ბაგრატ მეოთხეს ებრძოდა? სწორი პასუხია კლდეკარის. და 10-მა ბავშმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას. ყურადღებით ბოლო 12-ე შეკითხვა. ატომში შემავალი ელემენტარული ნაწილაკებიდან რომლები წარმოქმნიან ატომის ბირთვს? მხოლოდ პროტონები, პროტონები და ნეიტრონები, მხოლოდ ელექტრონები თუ ნეიტრონები და ელექტრონები? ატომში შემავალი ელემენტარული ნაწილაკებიდან რომლები წარმოქმნიან ატომის ბირთვს? და სწორი პასუხია პროტონები და ნეიტრონები. 7-მა ბავშმა სწორად უპასუხა ამ შეკითხვას. ბავშვებო, თქვენ უპასუხეთ 12 შეკითხვას და ახლა დროა შევამოწმოთ რეიტინგი და ვნახოთ, რამდენი ნახევარფინალისტი გამოვლინდა. და ჩვენ გვყავს 4 ნახევარფინალისტი. ესენი არიან: ქეთი მამრიკიშვილი, ეკა ბუჩუკური, ლევან ჭუმბურიძე და ნათია ხიტარი.
Ghelishvili, gilotsat bavshebot tven meore raundshi gadakhvedit, magram ჩვენ ვჭირდება კიდევ ორი ნახევარფინალისტი და მათ გამოსავლენად მე ჩავატარებ დამატებით კონკურსის სტრაფეზე სიტყვების დაწყვილებაში. ამ კონკურსში მონაწილეობას მიიღებენ მხოლოდ დავით ალექსიძე, გიორგი გიგლემიანი, დათო მოდებაძე და თორნიკე მამალაძე. მათ თანაბარი 7-7 ქულა აქვთ. ახლა მე აგიხსნით ამ კონკურსის წესებს. Monitorze თქვენ დაინახავთ ორ გრაფას. ერთში იქნება მაგალითად ხელოვნების სახეობები, ფერწერა, მუსიკა, მწერლობა, არქიტექტურა. Მეორეში პროდუქტები, რომანი, ნახატი, შენობა, ოპერა. თქვენ შესაბამისად უნდა დააძღვილოთ ისინი. Აი ასე. ფერწერა, ნახატი, მუსიკა, ოპერა, მწერლობა, რომანი, არქიტექტურა, შენობა. Თუ ყველაფერი გასაგებია, მაშინ ყურადღებით ახლა მონიტორზე გამოჩნდება თქვენი დავალება. Anbani-ის ასოები, ანი, ბანი, ინი, ჰაე და რიგითობა, მეცხრე, 93 და მეორე პირველი, დრო წავიდა. ჩვენ გვყავს 4 ნახევარფინალისტი და კონკურსი გამოავლეს კიდევ 2 ნახევარფინალისტს. ეს დავალება ასე უნდა შეგესრულებინათ. Ani პირველი, ბანი მეორე, ინი მეცხრე და ჰაე 93. კონკურსმა გამოავლინა კიდევ 2 ნახევარფინალისტი და ესენი არიან: დათო მოდებაძე და გიორგი გიგლემიანი. დათო და გიორგი, გილოცავთ, თქვენც გადახვედით მეორე რაუნდში. Დანარჩენ 6 წელს კი უნდა დავემშვიდებო, იმიტომ რომ სამწუხარო თამაშის წესები ასეთია, თუმცა დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისათვის. Ჩვენ კი წინ თამაშის ყველაზე დაძაბული მეორე რაუნდი გველოდება და ყველაფერს ჩვენ ამას ნახავთ რეკლამის შემდეგ. განვაგრძობთ ინტელექტუალურ შოუს ყველაზე ჭკვიანი. ჩვენ წინაშე 6 ნახევარფინალისტი და სწორედ ეს ბავშვები გააგრძელებენ ბრძოლას ყველაზე ჭკვიანი ბავშვის ტიტულის მოსაპოვებლად. Magra vidre meore rounds davitsqeb da chvena gavarkvet konkursanta tanmimdevroba da amashi chven dagvekhmareba shifris gakhsnis konkursi. Akhla me agikhsnit am konkursis tsesebs. Tkven tsinashia tsifrebi da shifruli sitqva, tito tsifri sheesabameba anbanis randomimi asos. Ase magalitad ertiani sheesabameba ABGD-s, oriani EVZT-s da ase shemdeg. Magalitistvis mochemulia 6 asoiani sitqva da 6 tsifri. 6 3 2 3 6 1. Amosatsnobia chasaberi instrumenti. Თუ კარგად დაუკვირდებით, ნახავთ, რომ პირველი 6-იანი შეესაბამება ასო ფს, 3-იანი ლს, 2-იანი ეს, მეორე 3-იანი ის, მეორე 6-იანი დს და 1-იანი ას. გამოვიდა სიტყვა ფლეიტა. ის, ვინც პირველი გახსნის დაშიფრულ სიტყვას, ითამაშებს პირველი, ვისაც მეტი დრო დასჭირდება სიტყვის გასახსნელად, იქნება მეორე და ასე თანმიმდევრობით. Თუ ყველაფერი გასაგებია, მაშინ ყურადღებით, ახლა მონიტორზე გამოჩნდება თქვენი დავალება. 5 ასო და 5 ციფრი, 3 9 3 2 3, ამოსაცნობია სამკაული, დრო წავიდა. 5 ასო და 5 ციფრი, ამოსაცნობია სამკაული. ნახოთ რა სიტყვა იყო გასაშიფრი. Და ეს სამკაული იყო მძივი. Და პირველი ეს დავალება შეასრულა ეკა ბუჩუკურმა. შემდეგი იყო ნაცია ხიტარიშვილი, ფეთი მავრიკიშვილი, ლევან ჭუმბურიძე, გიორგი გიგლემიანი და დავით მოდებაძე. ახლა მე აგიხსნით მეორე რაუნდის წესებს. ამ რაუნდში მე დაგისვამთ შეკითხვებს სხვადასხვა კატეგორიებიდან. ეს კატეგორიებია: სხვადასხვა ისტორია, გეოგრაფია, სპორტი, ლიტერატურა, მეცნიერება, უცნობი, მათემატიკა, თანამედროვე ეპოქა, ენა, რელიგია და ხელოვნება. თითოეულმა თქვენგანმა უნდა უპასუხოს შეკითხვებს იმ ორი კატეგორიიდან, რომელსაც თვითონ აირჩევთ. მე დაგისვამთ შეკითხვას, რომელიც იმავდროულად ჩვენს მონიტორზე გამოჩნდება. თქვენ აღარ გეკნებათ 4 სავარაუდო პასუხი, როგორც ეს პირველ რაუნდში იყო. სწორი პასუხი თქვენ თვითონ უნდა გამცეთ. ამ რაუნდში გასამარჯვებლად თქვენ უნდა დააგროვოთ, რაც შეიძლება მეტი სწორი პასუხი 45 წამის განმავლობაში. ყველაფერი გასაგებია, ყველანი მზად ხართ. მაშინ დავიწყოთ მეორე რაუნდი. Da, პირველი თამაშს იწყებს ეკა. ეკა, შენ
გიწერია რომ აგროვებს სამკაულებს. როგორ სამკაულებს აგროვებს გამიზიარე თუ შეიძლება? საყურებს უფრო. ძირითადად საყურებს? როგორ აგროვებ? Sad poulo plamas. Pro atsqop. Atsqop shen tviton dzivebisgan. Da romelia. Ant misamagrebisgan. Ant misamagreb shli te ikidan saqurebs atsqop. Da chukni vindes mere shemde gam saqure. Shen tvis itove qelas qelas. Ramdeni saqure gaqs uke shes kolektsiashi? Ar tserdamut. 10 tu 50. 50-ze met. 50-ze meti. Zalyan didi kolektsia. Mere gamofena shegidlia gaageto. Карки, მოდი ახლა ერთ შე კატეგორია. მეცნიერება. შენი კატეგორია იქნება მეცნიერება. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. რომელი სქესის ცხოვრებას მოიხსენებენ როგორც ხვარს? ცხვარს, მამრობიც. რომელი მცენარის ჯიშებია ჩვენში გავრცელებული ბუდეშური და ალადასტური? ორძის. სწორია. რა ქვია ყვავილის გვირგვინის ქვეშ მოთავსებულ ფოთლებიან წრეს, რომელიც გვირგვინთან ერთად ფრის ყვავილს აფარს? შემდე ჯამი, რომელი ცხოველის სახეობაა ბაბუინი? შემდე მაიმუნის. რომელი რუსი ქიმიკოსის პატივსაცემად ეწოდა ერთ-ერთ ქიმიურ ელემენტს მენდელევიუმი? შემდე მენდელეევის. მწარი წყლების რომელი ცხოველის დაცებელი სახეობაა პირანია? ნიანგის. თევზის. სულ რამდენმა ასტრონავტმა გაიარა მთვარეზე პირველად 1969 წლის 20 ივლისს? შემდე ორმა. რამდენ ლევნიანი მცენარეა მზეს უმზირა? შემდე ორ ლებნიანი. შენ ერთი სწორი პასუხი გაქვს. თამაშს უერთდება ნათია. ნათია, შენ აკეტაში გიწერია: მინდა ვიყო ნიჭიერი და მქონდეს სასურველი პროფესია. დიახ. როგორ ფიქრობ, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს ნიჭიერი? ბევრი მეცადინეობით. ბევრი მეცადინეობით ადამიანი შეიძლება იყოს განათლებული. დიახ. ნიჭი მე მგონი უფრო თანდაყოლილითვისება არა? არ დამეთახმები. და გინდა კონდეს სასურველი პროფესია და ამ ეტაპისთვის დღევანდელ დღეს რომელია შენთვის სასურველი პროფესია? ჟურნალისტი. ჟურნალისტი გინდა იყო? დიახ. როგორი ჟურნალისტი გინდა იყო? აი, ეს შეიძლება არ გადამეწყვეტია. ტელეჟურნალისტი, საგაზეთო? უფრო ტელეჟურნალისტი. ტელეჟურნალისტი. მეგისურვებ რომ კარგი ჟურნალისტი გამოხვიდე თუ ჟურნალისტი გამოხვალ მაინც და მაინც ახლა კიდე არის შენ კატეგორია. სხვადასხვა. შენი კატეგორია იქნება სხვადასხვა. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. ვებფესკანსის მიხედვით რა ერქვა ავთანდილის სათრფოს? თინათინი. სტორია. საქართველოს რომელი ქალაქის ერთ-ერთი უძველესი უბანი ავლაბარი? თბილისის. სტორია. ადამიანის რომელი კიდურის შემადგენელი ნაწილებია წვიმი და პარდა? სტორია. რაგვარია ხალხური თქმულებების გმირი არსენა მარაბდელი? შემდეგი. ოძელაშვილი. რას უწოდებენ ამერიკის დასავლეთში საქონლის ცხენოსან წყემს? შემდეგი. კოვბოის. რომელი ცენარის მოხალული და თეთრად გულგადაშლილი მარცვლებია ბატიბუტი? სიმინდი. სტორია. თბილისის რომელ პროსპექტზე მდებარეობს კინოთეატრი რუსთაველი? ა შემდეგი. რუსთაველის პროსპექტზე. ჩვენი კალენდრის მიხედვით წელიწადის მერამდენი თვეა სექტემბერი? მე9. სწორია. რომელი ქვეყნის ყვით მოსახლეობას წარმოადგენენ მაორები? ამერიკა. ახალი ზელანდიის. რომელი ქვეყნის მოტოციკლეტების წარმოებელი კომპანია Harley Davidson? ამერიკა. სწორია. რომელ ქვეყანაში მდებარეობს საბავშვო ბანაკი Arteki? ინგლისი. უკრაინა. და შენ 6 სწორი პასუხი გაქვს. ხოჩახნაცია. შემდეგი მოთამაშეა ქეთი, რომელსაც გადაცებებში უწერია სეირნობა. მშვენიერი გადაცება გაქვს. სად სეირნობ ხოლმე ქეთი? ალბათ, არ ვიცი. ალბათ კი არა, სად სეირნობ? არ ვიცი, კონკრეტული ადგილი არ მაქვს სადაც. ეს იყოს ჰაერზე გასვლა და ქუჩა-ქუჩა ბორიალი? არა, ალბათ ჩემ დაკალთან ერთად გავილითხავ სადმე მაღაზიებს. მე რა კარქია? მაღაზიებში სეირნობა დაქალებთან ერთად. და ასევე გიყვარს ხოლმე თუ არ დასეირნობ დაქალებთან ერთად ხატვა? დიახ. რა მასალაში ხატავ? ფუნჯაბითო. გუაშით? დიახ. ხო? და რა ჟანრის ნახატებს ხატავ? პორტრეტი, გიკარტა? ბუნება. პეიზაჟი? პეიზაჟი. მოსეირნე ქეთი ხატავს პეიზაჟებს. კარგი ქეთი, და მომავალში ცოტა ისეთი მკაცრი პროფესია აღირჩევია, გინდა გამოხვიდე სტომატოლოგი? დიახ. რატომ რო დაგვაძრო ყველას კბილები? არ ვიცი. აი მომწონს ეს პროფესია. მოგწონს? და უნდა მიხსნა რატომ მოგწონს სტომატოლოგობა 12 წლის ასაკში.
Ავი, არვი. სახში ყავს იმ სტომატოლოგი? კი, ბიძა ყავს. აი მაგიტომაც. ეხლა ყველაფერი გასაგებია, თორე ისე ჩემთვის გაუგებარი იყო 12 წლის ბავშვს, რატო უნდა რომ ბურღით იმუშაოს. ახლა მოდი აირჩიე კატეგორია. ისტორია. შენი კატეგორია იქნება ისტორია. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. ტრადიციით, რომელ ქართულ მეფეს მიაწერენ ქართული ამბანის შექმნას? ფარნავა. ისტორია. რომელ ენაზე გამოდის სოფლოს ერთ-ერთი უძველესი და უდიდესი ენციკლოპედია ბრიტანიკათა 768 წლიდან დღემდე? შემდეგე. ინგლისურზე. მაკედონიის რომელი მეფე გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 323 წლის ინიში ქალაქ ბაბილონში? შემდეგე. ალექსანდრე მაკედონელი რა ეწოდა ომებს რომსა და კართაგენს შორის იმის გამო რომ რომაელები? ისტორია. ტიგროსსა და რომელ მდინარეს შორის მდებარეობდა უძველესი? ისტორია. რომელი ფეხბურთის მებრძოლთა კლასს წარმოადგენენ სამურაები? შემდეგე. იაპონიის. რომელი ანტიკური სახელმწიფოს განთქმული მხედართმთავარი და პოლიტიკური მოღვაწე იყო იულიუს კეისარი? რომის. რომელი ფეხბურთის მეფე იყო ივანე მეოთხე მრისხანე? შემდეგე. რუსეთის. ქართკახეთის რომელი მეფე გარდაიცვალა 1798? ერეკლე მეორე. რამდენიანი ომის სახელწოდებითაა ცნობილი საფრანგეთსა და ინგლისს შორის 1337-1453 წლებში გამართული ომი? 100 წლიანი ომის და შენ სამი სწორი პასუხი გაქვს კეთილ. სამას უერთდება ლევანი, რომელსაც ძალიან უყვარს სალამურზე დაკვრა. ლევან, ვინ გაჩუქა პირველად სალამური? ახლა მუსიკალურ სკოლაში ჩავაბარე და ახლა უნდა შევისწავლო სალამურზე დაკვრა. ჯერ არ იცი. და ვინ გირჩია რა, აი მოდი ლევან, სალამურზე დაკვრას ხომ არ ისწავლიდიო? მე თვითონ გადავწყვი. გიყვარს? და მანამდე ხوار უკრავდი რამე სხვა საკრავზე? არა. და ასევე ვიცი რომ ძალიან გიყვარს ისტორიული ჟანრის წიგნები. საყვარელი წიგნი რომელია? საყვარელი წიგნი უქარქაშოხმლე. უქარქაშოხმლეები. შვენიერი წიგნი აგირჩევი, ახლა კი აირჩე კატეგორია. რელიგია. შენი კატეგორია იქნება რელიგია. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. საქართველოს რომელ ქალაქში ინახება იესო ქრისტეს კვარი? ხეთაში. ისტორია. რომელ დღესასწაულით აღნიშნავთ იოანე ნათლისმცემლის მიერ იესოს მონათლოს იორდანეში? ნათლისმცემლის. ისტორია. ჩვენი მეზობელი რომელი ქვეყნის გასაქრისტიანებად წამოვიდნენ წმინდა ნინოს მეგობარი ქალები რიფსიმე და გაიანე? შემდეგ. სომხეთის. რომელი რელიგიის მიმდევრების მოვალეობა მოილოცონ ქალაქი მექას სიცოცხლეში ერთხელ მაინც? ისლამი. ტრადიციულად ქრისტეს რომელი მოწაფე მოიხსენება სახელით ურწმუნო? თომა. ისტორია. ბიბლიაში ვის მიუყვანა ღმერთმა მის მიერ შექმნილი ცხოველების სახელების დასარქმევად? ადამს. ისტორია. ვერის რომელ დღეს დაწესა ქართულმა ეკლესიამ ერთდღიანი მარხვა იმ დღის აღსანიშნავად, როცა იესო ჯვარცხეთს? ისტორია. სახარებაში ვინ იყვნენ ერთმანეთისთვის სიმონ პეტრე წოდებული და ანდრე? ისტორია. რომელი ქრისტიანული დღესასწაულით აღნიშნავს პასექის ქრისტეს დიდებით შესვლით იეროსალიმში? ბზობა. ისტორია და შენ 7 სწორი პასუხი გაქვს. ოჩამ ლევან. შემდეგი მოთამაშეა გიორგი. გიორგი, მინდა გახდე ინჟინერი ან ასტროლოგი, ასე გიწერია ანკეტაში. ასტროლოგი ჩემთვის კიდე გასაგებია, იმიტომ რომ ამაში არის რაღაცა შენი ასაკისთვის შესაფარისი რომანტიკა, მაგრამ ინჟინერი საიდან მოგივიდა თავში? მომწონს ეს პროფესია. რას აკეთებს ინჟინერი? სხვა მსახლების და სხვა ნაგებობების ინჟინერები. მე ვიცი რომ შენ კომპიუტერულ თამაშებს გიყვარს. კი. რობელია საყვარელი? Counter-Strike და მეტი აფი. ძირთადეს Counter-Strike. გეუბნებით, ფან კლუბი ჩამოაყალიბეთ. იმდენი ხართ ამ Counter-Strike-ის მოყვარულები, რომ დროა გაერთიანდეთ. ახლა მოდი აირჩიე კატეგორია. გეოგრაფია. შენი კატეგორია იქნება გეოგრაფია. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. რომელ კონტინენტზე მდებარეობს სახელმწიფოები ესპანეთი და პორტუგალია? ევროპაში. ისტორია. ევროპის რომელ ქვეყანაშია მოქმედი ვულკანი ვეზუვი? შემდეგ. იტალიაში. რამდენი შტატისგან შედგება ამერიკის შეერთებული შტატები? 50. ისტორია. დასავლეთ საქართველოს რომელი კუთხე მოიცავს მესტიისა და ლენტეხის რაიონებს? სვანეთი. ისტორია. დედამიწის რომელ პოლუსთან ახლოს ცხოვრობენ ესკიმოსები? სამხრეთ. ჩრდილოეთ. რომელია ჰორიზონტის ხარეების გასარკვევი მაგნიტური სიარული ხელსაწყო, რომელიც ძველ ჩინეთში გამოიგონეს? კომპასი. რომელ მდინარეზეა გაშენებული ეგვიპტის ერთ-ერთი ქალაქი გიზა? შემდეგ. ნილოსზე, ატლანტის ოკეანის გარდა კიდევ რომელი ოკეანე აკრავს სამხრეთ ამერიკას? წყნარი. ისტორია. რომელი ქვეყნის დედაქალაქია პეკინი? ჩინეთის. ისტორია. ევროპის რომელ ქვეყანაშია სოფელი ლევილი, სადაც ქართული? შემდეგ. საფრანგეთში. რომელი ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქია ხმელთაშუა ზღვის სანაპიროს მდებარე ქალაქი ხაიფა? შემდეგ. ისრაელის და შენ 5 სწორი პასუხი გაქვს.
და მეექვსე ნახევარ ფინალისტია დათო. როდესაც უნდა გახდეს გამოჩენილი ადამიანი. მე მგონი აქ ვინც ვერ ყოველას გვინდა რომ გახდეთ გამოჩენილი ადამიანები, მაგრამ შენ მაინც რა სფეროში გინდა რომ გამოჩნდე? ალბათ ექიმი ვიცი. გამოჩენილი ექიმი გინდა იყო? ექიმი ვინ? ტრავმატოლოგი. მე სტომატოლოგი ყავს ერთი, მეორე ტრავმატოლოგი. რატომ? Ну, мамочемия. А, ისე კიდე რომ ოჯახური ტრადიციები გააგრძელო. ეხლა გასაგებია ჩემთვის და ჩემი ჰობია ციგნების კითხვა, გიწერია ასე. მაინც რა ჟანრების ციგნებს ეტანები? უფრო სათავგადასავლოს. სათავგადასავლოს. და საყვარელი ციგნი? ასტრიდ ლინგრენის ციგნი და ჟულ ვერნის ციგნები. ჟულ ვერნი. მე ძალიან მიყვარს ჟულ ვერნი. ახლა მოდი აი ჩე კატეგორია. მათემატიკა. იყოს მათემატიკა, მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. რომელია უმცირესი ნატურალური რიცხვი? 1. სწორია. რამდენი სანტიმეტრს უდის 1 მეტრის 1/4? 20. 25. რომელი ორნიშნავთელი რიცხვი გამოისახება 2 ერთიანით? შემდეგი. 11. ჩვეულებრივი წიადის რომელი ნაწილი გვიჩვენებს რამდენ ტოლ ნაწილადაა გაყოფილი ერთეული? სწორია. კვადრატის 1 გვერდი 3 სანტიმეტრია, რას უდრის ამ კვადრატის პერიმეტრი? 9. 12. თუ 1 კუთხე 60 გრადუს უდრის, რამდენ გრადუს უდრის მისი მოსაზღვრე კუთხე? შემდეგი. 120. და ეწოდება ელემენტარული გეომეტრიის ნაწილს, რომელიც სივრცულ ფიგურებს შეისწავლის? გეომეტრია. სტერეომეტრია. რას უდრის კუბური ფესი 27-დან? 3. სწორია. რამდენი ჯერ ნაკლებია წრეწირის რადიუსი მის დიამეტრზე? 2-ჯერ. სწორია. რამდენჯერ გაიზრდება ნებისმიერი დადებითი რიცხვი, თუ მას მარჯვენ ნულს მიუწევს? 10-ჯერ. სწორია. რამდენ ტოლ ნაწილად ყოფს კუთხე სამ კუთხის წვერზე გამავალი ბისექტრისა? 2. შემდეგი. 2 ტოლ ნაწილად და შენ 5 სწორი პასუხი გაქვს. ბავშვებო, თქვენ უპასუხეთ თითო-თითო კატეგორიას და მოდით ახლა დავხედოთ რეიტინგს და ვნახოთ, ვინ ლიდერობს ამ დროისთვის. და ჯერჯერობით ლიდერობენ ლევან ჭუმბურიძე 7 ქულით და ნათია ხიტარიშვილი 6 ქულით. მაგრამ ეს მხოლოდ ამ რაუნდის ნახევარია, ჩვენ სათამაშო კიდევ 6 კატეგორია დაგვრჩა და თითოეულს კიდევ გაქვთ შანსი შეცვალოთ რეიტინგი და მოაგროვოთ მაქსიმალური ქულა. მაგრამ ამას ყველაფერს ჩვენ ნახავთ რეკლამის შემდეგ. ინტელექტუალურ შოუ ყველაზე ჭკვიანი კლავ ეთერშია, ჩვენ წინაშე 6 ნახევარ ფინალისტი და სათამაშო დაგვრჩა კიდევ 6 კატეგორია. ეს კატეგორიებია: სპორტი, ლიტერატურა, უცნობი, თანამედროვე ეპოქა, ენა და ხელოვნება. და პირველი კატეგორიას კლავ ეკა ირჩევს. ხელოვნება. იყოს ხელოვნება. მე შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. ბალეტში რომელი სქესის ადამიანს უწოდებენ ბალერინას? დედროპ. სტორია. ფალიაშვილის ოპერაში რა ქვია ეთერის სათქოს, რომელსაც ის მურმანმა დააშო? აბესალომი. ბრიტანეთის რომელ ქალაქში გაიხსნა 1835 წელს მადამ ტიუსოს ცვილის ფიგურების მუზეუმი? შემდეგ. ლონდონში. რომელი სქესის ადამიანები ასრულებენ უძველეს სვანურ ხალხურ ცეკვას, ცერულს? კაც. სტორია. ევროპის რომელ ქვეყანაში ტარდება კანის საერთაშორისო კინოფესტივალი? კანში. საფრანგეთში. რომელ კონტინენტზე ჩაეყარა საფუძველი ხელოვნების რომანულ სტილს? შემდეგ. ევროპის 2004 წელს გადაღებულ რომელ ამერიკულ ფილმში ასრულებს ბრედ პიტი აქილევსის როლს? შემდეგ. ტროაში. რომელ ქვეყანაშია რაშმონის მთა, რომელზეც გამოსახულია ჯორჯ ვაშინგტონის და თეოდორ რუზველტის პორტრეტები? შემდეგ. ამერიკის. და შენ 2 სწორი პასუხი გაქვს. შემდეგი კონკურსანტია ნათია. ამჯერად რომელ კატეგორიას აირჩევ? თანამედროვე ეპოქა. შენ აირჩე კატეგორია თანამედროვე ეპოქა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო. კვირის რომელი დღის სახას ატარებს რუსთაველის იუმორისტული გადაცემა? შაბათი. სტორია. დაფია ქართულ ახალგაზრდულ საზაფხულო ბანაკს, რომელიც პირველად 2005 წლის 1 ივნის გაიხსნა. შემდეგი. პატრიოტი. ჩვენი მეზობელი რომელი ქვეყნის პარლამენტის ქვედა პალატას ქვია დუმა? რუსეთი. სტორია. რომელ ქვეყანაში ქალაქი ახალი ორლეანი, რომელიც 2005 წელს ქარიშხალმა კატრინამ გაანადგურა? საფრანგეთი. ამერიკაში. რაგვარი ამერიკის სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა? რაის. სტორია. რომელ ქვეყანას ქვია დოიჩლანდი ადგილობრივ ენაზე? გერმანიას. სტორია. დიდი ბრიტანეთის სამეფო ოჯახის რომელ წევრთან ერთად დაიღუპა დოდი ალფაედი ავტოკატასტროფაში 1997 წელს? შემდეგი. პრინცესა დიანასთან. რომელი ქალაქის ბანდების სახელწოდებითაა ცნობილი მარტინ სკორსეზეს მიერ 2002 წელს გადაღებული ფილმი?
შემდეგ ნიუ-იორკი სპორტის რომელ სახეობაშია საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი წვრთნელი კლაუს სტოკმიულერ სტორია და შენ ხუთი სტორი პასუხი გაქვს კეთი დარჩა 4 კატეგორია რომელს აირჩევ ენა იყოს ენა მე შეგახსენებ რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო რა წარმოადგენენ ერთმანეთის მიმართ სიტყვათა წყვილები მაღალი დაბალი ძლიერი სუსტი ანტონიო სტორია რომელია შორისდებული წინადადებაში ბიშ გაზაფხული მოდის მორთული ბიშ სტორია ქართლანაში რომელ მოწყალების ნაწილებს წარმოადგენს სიტყვები მანთხვალ იქ და შარშან შემდეგი ზმიზედებს წინადადების რომელიც შეიძლება იყოს ქართულში პირდაპირი ან ირიბი ობიექტი დამატება რომელიც კესი შინაურ ცხოველს უწოდებენ ნესს შემდეგი დედრობის რომელია საქართველოს მეზობელი ქვეყნის სამხრეთის სახელმწიფო ენა შემდეგი სომხური ქართულში რომელ ბრუნაში დგას სიტყვები დილით ღამით ზევით ქვევით ვითარო მოქმედებითში გერმანულში რომელიც კესი სამი მიმართისას გამოიყენება სიტყვა ფროელაინ მესა დედრობით სტორია რომელი შინაური ცხოველის სადგომს ეწოდება საჯინიბო ცხენის სტორია ქართულში რომელი სერიის წკრივებია პირველი თურმეობითი მეორე თურმეობითი და მესამე კავშირებით მეორე მესამე შენ კი ხუთი სტორი პასუხი გაქვს მოდით დავხედოთ ჩვენს რეიტინგს ნახოთ ვინ ლიდერობს ამ დროისთვის და ლიდერობენ ნატია ხიტარიშვილი 11 ქულით კეთი მავრიკიშვილი 8 ქულით და ლევან ჩუნგურიძე 7 ქულით და სწორედ ლევანი განაგზობს თამაშს დარჩა 3 კატეგორია ლიტერატურა შენ აირჩიე კატეგორია ლიტერატურა მე შეგახსენებ რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი ჩაირთო რა ქეცნობი ქართულ წერას დუმბაძეს მებები ელიკო და ისტორია რომელი წერის აფორიზმია ზოგჯერ თქვაჯობს არათქმასა ზოგჯერ ხედავს დაშაფს ისტორია რომელი ქართველი პოეტის ლექსებია პადაცინ არტოვარ და თქვიჭი ამაია შემდეგი ანა კალანდაძის რუსეთის რომელი ქალაქის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობდა ილია ჭავჭავაძე 1857-62 წელს შემდეგი პეტერბურგის რომელმა ფრანგმა წერამმა შექმნა დარტანიანის და გრაფი მონტეკრისტოს სახეები ისტორია. ვისი პოეზიიდან ამირბის მიმაფრეს უგზოკოთ ჩემე მერე. ნიკოლოზ ბარათაშვილის რომელი ქართველი წერის სიგავარაკებია ხალიფა და არაბი და კატის გაზრდილი ლომი. სულხან საბოლოო. ისტორია. ვის მიუძღვნა ასათიანმა სიტყვები ეს გაფრენილი ფაფარი თუ მშობლიური ნიშნია ვისია ცხრაბი და ორი ცხადა ხატული ვისია? ხერხემლიძე. ისტორია. რა ქვია ქართული ზღაპრების ტრადიციულ პერსონაჟს მეცნეთმა წყარა ქოსა კაცს. შემდეგი. ქოსა ტყვია. რომელი ფრანგი წერის რომანია ხუთი კვირა საჰაერო ბურთზე? შემდეგი. ჟულ ვერნის. და შენ ხუთი სტორი პასუხი გაქვს. კიდევ ერთხელ უნდა შევამოწმოთ რეიტინგი, ნახოთ არის თუ არა მასში ცვლილებები. და ახლა უკვე ლიდერობენ ლევან ჭუნგურიძე 12 ქულით, ნატია ხიტარიშვილი 11 ქულით და კეთი მავრიკიშვილი 8 ქულით. თამაშს უერთდება გიორგი, სპორტი თუ უცნობი? სპორტი. სპორტი. მე შეგახსენებ რომ შენ ისე როგორც ყველას 45 წამი გაქვს და წამზომი ჩაირთო. რომელი მედლი ჯილდოვდება ოლიმპიური ჩემპიონი ოლიმპიურ თამაშებში პირველი ადგილის მფლობელი? ოქროს. ისტორია. ესპანეთის რომელ ქალაქშია ცნობილი საფეხბურთო სტადიონი სანტიაგო ბერნაბეუ? შემდეგ. მადრიდში. რომელი ქვეყნის მორაგვეთა ეროვნულ ნაკრებს ქვია ოლ ბლექსი? შემდეგ. ახალი ზელანდიის. ევროპის რომელი ქვეყნის საფეხბურთო ნაკრებში თამაშობს ცნობილი მეკარე პეტრ ჩეხი? შემდეგ. ჩეხეთის. სპორტის რომელ სახეობაში გახდა მსოფლიოს ჩემპიონი მიკა ჰაკინენი? შემდეგ. ფორმულა 1. რომელი ქვეყნის საფეხბურთო ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო ლუის ფელიპე სკოლარი 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე? შემდეგ. პორტუგალიის. სპორტის რომელ სახეობაში ასპარეზობდა ლეგენდარული ლარი ბერდი? შემდეგ. კალათბურთში. ევროპის რომელ ჯუჯა სახელმწიფოშია მონტე-კარლოს საავტომობილო ტრასა, სადაც ფორმულა 1-ის შეჯიბრი ტარდება? შემდეგ. მონაკო. სპორტის რომელ სახეობაში ასპარეზობს კიმ კლაისტერსი? შემდეგ. ჩოგბურთში. რომელი ქვეყნის ეროვნული ნაკრების თავის წელი ოლეგ ბლოხინი წარსულში სახელოვანი ფეხბურთელი? შენ არ ვიცი. უკრაინის. და შენ ერთი სტორი პასუხი დაგიგროვდა. ნახოთ შეიცვალა თუ არა ლიდერთა სამეულში რამე. და რეიტინგში არ არის ცვლილებები. კვლავ ლიდერობენ ლევან ჭუნგურიძე, ნატია ხიტარიშვილი და კეთი მამრიკიშვილი. დათო, შენ დაგიტოვეს კატეგორია უცნობი. არავინ არ გარისკა ამ კატეგორიის აღება და დღეს მის უკან იმალება თემა საზომი ერთეულები. უი, აიულე. ასე ფიქრო, კარგი. იყოს იოლი შენთვის, მე წარმატებას გისურვებ. უბრალოდ შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაშია 45 წამი და წამზომი
ჩაერთო. რის ერთეულია წამი ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში? დროის. სწორია. რამდენი მილიმეტრია 1 სანტიმეტრი? 10. სწორია. რა დაერქვა ელექტრონული ძაბვის ერთეულს იტალიელი მეცნიერის ალესანდრო ვოლტას პატივსაცემად? ვოლტი. სწორია. რისი საზომი ერთეულები დიდ ბრიტანეთში ფუტი და მილი? სიგრძის. სწორია. მასის საზომი რომელი ერთეული შემოკლებული აღნიშნა კგ? წონის. კილოგრამი. რა სიმძლავრის საზომი რომელი ერთეული შემოიღოს 18 საუკუნეში ცხენის წევის უნარის შეფასების საფუძველზე? შემდეგი. ცხენის ძალა. რა ეწოდება კუთხეების საზომ ერთეულს რომელიც 60 მინუტისა და 3600 სეკუნდისგან შედგება? დრო. გრადუსი. ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში რისი შემოკრებულია ქართული აღნიშნა კვტ? არის კილოვატის. რამდენ კილოგრამს უდრის 1 ტონა? 1000. სწორია. რისი საზომი ერთეულია დიდ ბრიტანეთში იარდი? სიგრძის. სწორია. რომელია ჩვენში მიღებული სიტრის საზომი ერთეული რომელიც 1000 კუბურ სანტიმეტრს უდრის? შემდეგ ლიტრი და შენ 6 სწორი პასუხი გაქვს. ბავშვებო, თქვენ ამოწურეთ ყველა კატეგორია და ახლა დროა დავხედოთ რეიტინგს და დავასახელოთ 3 ფინალისტი. და ესენი გახდნენ ლევან ჭუმბურიძე, ნათია ხიტარიშვილი და დათო მოდებაძე. დილოცავთ ბავშვებო, თქვენ გადახვედით მესამე ფინალურ რაუნდში. ქეთი, გიორგი და ეკა, სამწუხაროდ, მაგრამ უნდა დაგემშვიდობოთ, თუმცა დიდი მადლობა ასეთი კარგი და საინტერესო თამაშისთვის. ჩვენ კი წინ თამაშის ყველაზე საინტერესო და გადამწყვეტი მესამე რაუნდი გველოდება. იქ გამოვლინდება სეზონის მე-12 ფინალისტი. და ამას ყველაფერს ჩვენ ნახავთ რეკლამის შემდეგ. განაგრძობთ ინტელექტუალურ შოუს ყველაზე ჭკვიანი. ჩვენ უკვე გავიარეთ დაძაბული პირველი და მეორე რაუნდი და 12-დან მხოლოდ 3 ბავშვი აგრძელებს თამაშს მესამე ფინალურ რაუნდში. ესენი არიან: ლევან ჭუმბურიძე, დავით მოდებაძე და ნათია ხიტარიშვილი. კიდევ მესამე რაუნდს დავიწყებთ. ჩვენ უნდა გავარკვიოთ კონკურსანთა თანმიმდევრობა. ამაში ჩვენ უკვე ნაცნობის შიფრის გახსნის კონკურსი დაგვეხმარება. ამ კონკურსის წესები თქვენ უკვე იცით, ამიტომ ყურადღებით ახლა მონიტორზე გამოჩნდება თქვენი დავალება. 404 ციფრი 9 6 2 3 ამოსაცნობია დროის ერთეული. დრო წავიდა. ნახოთ რა სიტყვა იყო გასაშიფრი. და დროის ეს ერთეული იყო წუთი. ეს დავალება პირველმა შეასრულა ნათია ხიტარიშვილმა. შემდეგი იყო დათო მოდებაძე და ლევან ჭუმბურიძე. ბავშვებო, ახლა მიაგიხსნით მესამე რაუნდის წესებს. ეკრანზე თქვენ ხედავთ 36 უჯრას თითეულის უკან. დავალულია თითო კითხვა. ისინი დაყოფილია 3 კატეგორიად. 24 მათგანი მარტივია, 6 საშუალო სირთულის და 6 რთული. მარტივ კითხვაზე სწორ პასუხს მოაქვს 1 ქულა, საშუალოზე 2 და რთულ კითხვაზე სწორ პასუხს მოაქვს 3 ქულა. გამარჯვებული გახდება ის, ვინც მეტ ქულას დააგროვებს. თითეულმა უნდა უპასუხოთ 5-5 შეკითხვას. თუ რომელიმე ბავშვი თანმიმდევრულად გახსნის 5 უჯრას ვერტიკალურად, ჰორიზონტალურად ან დიაგონალურად, მას დამატებით კიდევ 5 ქულა დაეწერება. თუ 15 შეკითხვის შემდეგ ჩვენ არ გვეყოლება ერთი გამარჯვებული, მე განვაგრძობ დამატებითი კითხვების დასმას მანამ, სანამ გამარჯვებული არ გამოვლინდება. ყველაფერი გასაგებია. სამივე მზადხართ, მაშინ დავიწყოთ მესამე რაუნდი. პირველი კითხვას ირჩევს ნათია. 15 საშუალო. უჯრა ნომერი 15, საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხი შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რა უმაღლესი სასულიერო ტიტული ჰქონდა 17 საუკუნის საფრანგეთის სახელმწიფო მოღვაწეს რიშელიეს? კარდინალი. სწორია, ოჯახი და შენ 2 ქულა მოიპოვე. უჯრას პირველი შეკითხვისთვის 10 საშუალო. უჯრა ნომერი 10 საშუალო შეკითხვა, სწორი პასუხი შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. იოანეს სახარების მიხედვით, ვის გამოეცხადა პირველად პრეტით აღდგარი იესო ქრისტე? იოანეს. არა, შენი ვერსია არ არის სწორი. სწორი პასუხია მარია მაგდალინას. უჯრას ლევანი ირჩევს 27 საშუალო. უჯრა ნომერი 27 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხი შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რომელ ქვეყანაში მოხდა ბართლომეს ღამის სახელით ცნობილი ჰუგენოტების ჟლეტა? საფრანგეთში. სწორია, ოჯახი და შენ 2 ქულა მოიპოვე.
ნათია მეორე შეკითხვისთვის რომელ უჯრას აირჩევ? 20 საშუალო. უჯრა ნომერი 20 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ფულა. ყურადღებით. ასურბანი ფალის მიერ დაარსებული რა დაწესებულება აღმოაჩინეს არქეოლოგებმა უძველესი ქალაქის ნინევიის გათხრების დროს? არა, არა. სწორი პასუხია წიგნსაცავი, ანუ ბიბლიოთეკა. და უჯრას ირჩევს დათო. 22 საშუალო. უჯრა ნომერი 22 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რომელი ქართველი მხატვრის ნახატია სერაფიტას გასეირნება? ფიროს მამის. რატომ იჩქარე დათო იმდენი დრო ქონდა? სწორი პასუხია ლადო გუდიაშვილის. და კითხვას ლევანი ირჩევს. 10 საშუალო. უჯრა ნომერი 10 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. ვინ არის დამდგმელი რეჟისორი ცნობილი ქართული ფილმისა ნატვრის ხე? ენგარ შენგელაია. აუ. სამწუხაროდ არასწორია შენი პასუხი. ეს არის თენგიზ აბულაძე. ვიცოდი დარტყვი. მესამე შეკითხვისთვის უჯრას ნათია ირჩევს. 20 საშუალო. უჯრა ნომერი 20 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რომელი თანამედროვე ქვეყნის ტერიტორიაზე ისტორიული მხარე კაპადოკია? თურქეთი. სწორია, ბოჭა. კიდევ 2 ქულა შენ სასარგებლოდ. დათო, აირჩიე უჯრა. მე 10 საშუალო. უჯრა ნომერი 10 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. ვინ იყო ერთიანი საქართველოს მეფე 1156-1194 წლებში თამარის გამეფებამდე? გიორგი. სწორია. და შენ 2 ქულა მოიპოვე. ლევან, მესამე შეკითხვა და უჯრა ნომერი 17 საშუალო. უჯრა ნომერი 17 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რომელ კონტინენტზე მდებარეობს აპალაჩის მთები? ამერიკის, სამხრეთ ამერიკის. ჩრდილოეთ ამერიკის, ლევან. ბავშვებო, თქვენ დაასახეთ სამ შეკითხვას. მოდით დავხედოთ რეიტინგს და ვნახოთ, ვის რამდენი ქულა დაგიგროვდათ ამ დროისთვის. ლიდერობს ნათია ხიტარიშვილი 4 ქულით. დათო მოდებაძეს აქვს 2 ქულა და ლევან ჭუბურიძესაც ასევე ჯერჯერობით მხოლოდ 2. მეოთხე შეკითხვის დრო მოვიდა, უჯრას ნათია ირჩევს. 22 საშუალო. უჯრა ნომერი 22 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რა ეწოდათ მე-19 საუკუნის 60-იანი წლების ქართველ ბალეოლები? სწორია, ხოჭა, და კიდევ 2 ქულა შენ სასარგებლოდ. დათო, მეოთხე შეკითხვა და უჯრა ნომერი 17 საშუალო. უჯრა ნომერი 17 საშუალო სირთულის შეკითხვა, სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულა. ყურადღებით. რომელ საუკუნეში აწამეს ქეთევან დედოფალი? მე-16. სულ რაღაც ერთი საუკუნე შეგეშალა, მე-17. ლევან, მეოთხე შეკითხვისთვის რომელ უჯრას აირჩევ? მე-3 რთულ. რისკა? დიახ. შენ ირჩევ უჯრა ნომერ 3-ს, რთულ შეკითხვას, სწორი პასუხის შემთხვევაში 3 ქულა. ყურადღებით. რომელია სირიის ოფიციალური ენა? ესპანური. არა, სირიის ოფიციალური ენა არაბული. და მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო მეოთხე შეკითხვა, ჩვენ ახლა დავხედავთ რეიტინგს და დავასახელებთ გამარჯვებულს. და ეს გახდა ნათია ხიტარიშვილი, მან დააგროვა 6 ქულა. და ვერც დათო და ვერც ლევანი სამწუხარო ამ გოგოს უკვე ვეღარ დაეცემთ. მიუახლოვთ ნათია. სამაიტო და კაი გოგო ხარ. დღეს ჩვენ გამოვალენი
ერთ მეთორმეტე თამაშის გამარჯვებული, ის გახდა ნაცია ხითარიშვილი. ეს მიიღებს მონაწილეობას ფინალურ შოუში. ჩვენ წინ მთელი სეზონის ფინალი დაგვრჩა სათამაშო. ამიტომ ყურადღებით იყავით, არ გამოტოვოთ მე დროებით გემშვიდობებით.